ჟურნალისტების მიმართ განხორციელდა ტერორისტული აქტი, ასე შეაფასა თბილისი პრაიდის მოწინააღმდეგეთა ქმედებები იურისტმა ლევან ჭელიძემ. ადვოკატის განცხადებით, პირველის გარდაცვლილი ოპერატორის ლექსო, ლაშქარავას, კადრების, გასაჯაროება, კანონდარღვევა და სისხლის, სამართლის დანაშაულია. ჭელიძე შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოძიებისკენ მოუწოდებს. 5 ივლისს 2021 წელს განხორციელდა, ეს იყო ტერორისტული აქტი ფაქტიურად, რომელსაც გაუაზრებლად მოქალაქეები ახორციელებდნენ ადამიანების მიმართ. მასიურად გადის კადრები, ალექსანდრეს პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები, რომელიც ჩემი როგორც იურისტის შეფასებით არის დაუშვებელი, ასე აშკარად პირადი ცხოვრების ხელყოფა, მისი პერსონალური ინფორმაციის საჯაროდ გამოდება, თანხმობის გარეშე თუ დაზარალებულის უფლება მონაცვლის თანხმობა არ არსებობს, შესაბამისად ეს კონკრეტული ქმედებები სავარაუდოდ შეიცავს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ დანაშაულის ნიშნებს, რაზეც აუცილებლად შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცალკე უნდა გამოყოს საქმე და დაიწყოს გამოძიება. მე დღეს ვხედავ არამარტო ალექსანდრეს ამ კონკრეტულ პირადი ცხოვრების ამსახველ კადრებს, არამედ მოქალაქეების, რომლებიც ქუჩაში გადაადგილდებიან ფაქტთან, ბატონ ალექსანდრესთან არავითარი შეხება არ აქვთ, მაგრამ მათი სახეები, მათი მანქანების სანომრე ნიშნები, მათი სხვა მაიდენტიფიცირებელი ნიშნები არის დაუფარავი. ეს კონკრეტული ქმედება წარმოადგენს არამარტო სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყების, ასე ვთქვათ, უალტერნატივო საფუძველს, არამედ ამითი პერსონალური ინფორმაციაც ირღვევა.